თამაში მაგარი მოგონება ხო არსებობს, მაგრამ ალმატის ბედს. ხო. უნივერსიტეტს ჩავ. წოდელი იყო ზურამ. მაინც შუაგულში ქალაქი. მოგესალმებით, დაიწყებთ გვაქვს უწყვეტ ხანში ნიგერიასა და ვაზისუბანის დაპირისპირება, ერთი ლიგის 52 წლიანების ბ ჯგუფის შეხვედრა დაიწყო ვაზისუბანმა თამაში. რეალურად ნახოთ როგორ კარგად განვითარდება ამ შეხვედრაში რუმენები. ნიგერიამ ჯერ დაიბრუნა ბურთი, ამ მომენტისათვის ნიგერია იმყოფება მეექვსე პოზიციაზე ერთი ქულით, ვაზისუბანი კი მერვე პოზიციაზე იმყოფება ჯერჯერობით ქულის გარეშე არის ეს გუნდი. ჯარიმა დაიღო თამაშის წესებით და ბურთი ვაზისუბანს დარჩება. რატო ჩარო, ფილო? თუ შემადგენლობებს გაგაცნობთ, სანამ არაფერი არ ხდება, ნიგერიაში მიმდინარეობა. 6 წია 23 ნომერი, 3 სვანიძე, 19 შავდია, 22 ცანავა, 5 გნეიშვილი, 6 ყორჩხიძე, 9 დანდერიძე, 16 დათუნაშვილი, 11 იოსელიანი, 13 ტკუაძე და 18 თომაშვილი. ეს არის მასპინძელი ნიგერიას შემადგენლობა, რაც შეეხება ვაზისუბანს, ოხო ლონძია კარში. აძე, რას ელოდები, ე? ოხორელიძე 8, მეფარიშვილი 5, ჭელიაშვილი 11, გაფრინდაშვილი 6 ნომერი, ბერიძე 10, ასე მათებერიძე 7, მარკოზი ბერიძე და მათებერიძე არის ორივე ძირითადში. გამყრელიძე 3, მაჭარაშვილი 5, გიგალაშვილი 12, ალექსანდრე პირველი და 17 იოანე. იბერია არის ამასობაში ბურთით მეტოქის ნახევარზე. ბურთი შეიძლება მარცხენა ფლანგზე შეტევის გაგრძელება კი ბატონო. შემდეგ გარიგა. ჯერჯერობით ბურთს ცნობილი ნიგერიის ფეხბურთელები. ცდილება მარცხენა ფლანგზე შეტევის ჩაწოდება საჯარიმოში საკმაოდ საფათო შეიძლებოდა ამ შეტევაში შექმნა და გოლის გატანა, მაგრამ არ გამოვიდა ბურთი დარჩება. პირველ ადგილზე არის ელიტიკის 32 ბ ჯგუფში ლოკომოტივი 24 ქულით, მეორეზე შტურმი 18 ქულად, დანი მესამეზე 17 ქულით, დინამოს აკადემია 14 ქულით იმყოფება მეოთხე პოზიციაზე, მეხუთეზე ზურგი 14 ქულით, მეექვსეზე იბერია, როგორც ვითხარით, 10 ქულით, მეშვიდეზე ინტერის აკადემია ლურჯი 10 ქულით და მეორე ადგილზე ვაზისუბანი იმყოფება ჯერჯერობით. ეს არის ვაზისუბნისთვის მეათე შეხვედრა, იბერიასთვის კი მეცხრე თამაში და რეალურად იბერიას ძალიან სჭირდება ამ შეხვედრაში გამარჯვების მოპოვება. ერთი ქულა იქნება თუ მოიგო იბერიამ მეოთხე ადგილოსან დინამოს აკადემიასთან. აქ შეტევაში იბერიას ფეხბურთელები არიან მარჯვენა ფლანგიდან. აი ამ მცდელობას რა მოხდება ჯერჯერობით კარგად დაიცვეს თავი ვაზისუბნის ფეხბურთელებმა, მაგრამ დაიჭირა მაინც იბერიამ მეტოქის ნახევარზე და უკან მოწიათ ბურთის წამოღება მასპინძელი გუნდის ფეხბურთელებს. მარცხენა ფლანგიდან ამჯერად იბერიელთა მცდელობა შეტევის, საკმაოდ ეს ერთხმანეთს. გამო! გუნდის მოთამაშემ იქნება აუტი. ილუშ, ვარო ერთად ილუშ. დარჩება ბურთი ვაზისუბანს საკუთარ ზაზუ მოიქცი, დებობს უკან, რას უყურებ, ისი ყარ მათ? კარგად თამაშობენ ჯერჯერობით მასპინძელი გუნდის ფეხბურთელები აქ კარში მცდელობა კარში დარწყმის, მაგრამ არ გამოვიდა რეალურად ცდილობდა გოლის გატანას იოსელიანი, იქნება დარტყმა კარიდან და ბურთი ვაზისუბანს სამი გამო აქვს, სამი, გამო, შენ მიდი მან! ათო რომერტა, მალე, მალე! ზაზუ, მოქცე მე იქ რა. გაზუ! ეგ გვარ შენია. აუტია ამასობაში. ისევ საკუთარ ნახევარზეა ვაისუბანი მოაწოდეს აუტიდან ბურთი. არ გამოვიდა აქაც რეალურად ბურთის შენარჩუნება და ისევ იბერიას საფეხბურთელები ეცდებიან აქ შეტევას. შორეული დარტყმა ამასობაში მეკარე აქცევს მაინც ბურთს ხელებში. და მეორე ღამე ამ ეპიზოდის და ხელებში ვაისუბნის მეკარის მიერ მონაწილეობა იყო საფეხბურთის გარედან აქ ისევ იბერიას აქვს შანსი დარტყმა და აქაც ძალიან კარგი მომენტი იყო. შეიძლებოდა გოლის გატანა. სწრაფად დაკარგეს ბურთი მორიგმა და ძალიან კარგი შანსი ქონდა იბერიას, რომ გაეხსნა ანგარიში აი ამ შეხვედრაში მეხუთე წუთზე, მაგრამ იცი ანგარიში გვაქვს 0-0. რაც დაიწყო თამაში, რამოდენიმე საფეხბურთო მომენტის შექმნა მოასწრო იბერიამ და ასე თუ გაგრძელდა ძალიან დიდი ამის შანსი, რომ სწრაფად მოახდინონ გოლის გატანა იბერიას საფეხბურთელებმა. ერთი და მეორე. მასპინძლები ცდილობენ შეტევას, გავიდა ეს გადაცემა, კარგი გათამაშება, შემდეგ ჩაწოდება, დარტყმა თუ იქნება, არ გამოვიდა. კარგი განხორციელება იქნება დარტყმა კარგა. რუა უკვე შეაგდე რა, მეტი კაი რა უნდა მოხდეს? მაგრამ კარგი შანსი ქონდა იბერიას, რომ გატანათ გოლი ამ შეხვედრაში. ამას ბურთის გაჭერა ჯერჯერობით არ გამოსდის. დაიწყო თამაში, ძირითადად მასპინძლები არიან ბურთს და აკეთებენ თან მეტოქის ნახევარზე, რაც მთავარია. რა დორე? მერე ამოვედი. თამადა, იარე, შუა. ისევ ბურთი იბერიას ფეხბურთელები არიან. ბრავო იო! ზუსტი გადაცემის გაკეთება არ გამოვიდა ამ შემთხვევაში და უდუ! გარღვიეს თამაშის წესები. იარე, თამადა. სტანდარტული, კარგი შანსი იბერიას. თუმცა გადაცემა რეალურად არ იყო იდეალური, მაგრამ რომელიც გამოიმუშავეს ჯარიმა მეტოქის ნახევარზე იბერიას ფეხბურთელებმა, ვნახოთ აი ამ სტანდარტულს როგორ გამოიყენებენ. ცოტათი შორი კი არის კარამდე საშინელი განათება. საშინელი განათება. მაგრამ ნახოთ დარტყმა კარში დაარტყეს ამასობაში, მაგრამ ეს დარტყმა ზუსტი არ არის. ვეღარ ხედავ რა მაგ კარიდან გამყარებით, უბრალოდ აი აქ რომ კარში წასულიყო, მეკარეს შეიძლებოდა გაშლილიყო და ამ ბურთზე თამაში. მიიწიე მას! მის მეკარემ უკვე აი ესე. თამაშის ბურთი მდინარე გუნდის მოთამაშეებმა. საინტერესო არის ის, რომ ვაზისუბანი ამ მომენტისათვის ქულის გარეშე იმყოფება, როგორც დაიწყო თამაში 9 მარცხი აქვს ამ გუნდს და გაბო! გაბო! რამდენად შეძლებს აი ამ შეხვედრაში ქულის აღებას ჯერჯერობით, რაც ვიყურებთ იბერია დიდი და იყო არაერთი შანსი იმისა, რომ გოლი გაეტანათ იბერიას ფეხბურთელებს. კიდევ ერთი მცდელობა ექნება აქ მასპინძელ გუნდს შეტევის. ამჯერად კარგად ითამაშეს დაცვაში ვაზისუბანის ფეხბურთელებმა და ეს პასი უნდა გამოვიდეს, მაგრამ იქნება აუტი, ამჯერად ბურთი ვაზისუბანს. მარტო არ მოდი, პატა ხარ, არ მოდი, გიო, არ მოდი. გაბო, რა გინდა მას? შუა შედი. ხო, პირველი ოთხი ადგილოსანი გუნდი არაბი ჯგუფში გადაიცემებიან მეოთხედფინალებში და მეოთხედფინალებში უკნიდან! უკნიდან! მოდი. იარე, ცალკე, იარე! პირველ ოთხ ადგილზე გასული გუნდი ერთმანეთში ითამაშებენ ორ წრედ, ანუ ამ გუნდებს ერთმანეთში ითამაშებენ პირველ ოთხ ადგილოსანი გუნდები ერთმანეთში ითამაშებენ, გადაჰყვებათ და რეალურად ნელ-ნელა! გილუშ გამოშდი ხაზებში! ცანო, კოჩა, ცანო! მეცხრე წუთი მიმდინარეობს ჩვენ შეხვედრაში და ანგარიში დაკარგულია მეორე ყოფილი გასული თამაში დაწყებიდან ძალიან ბევრი საფეხბურთო მომენტი შექმნეს ხო როგორც იბერიას ფეხბურთელებმა, იქ შეიძლებოდა ანგარიში საკუთრად გახსნილიყო, მაგრამ ანგარიში კვლავ ნუ გამაგიდი, ადი ზემით, აი. წამო, წამო, გიგი, ზემით აი! მათე, მათე! მათე დაიწიე. არ გამოიცა გადაცემა. ბრავო იო! ვაზისუბანს დარჩება აქ შეტევაში შეიძლება შეტევის განხორციელება ჯერჯერობით ინარჩუნებს ვაზისუბანი აქ დარჩება ბურთი. ჯარიმა გააფიქსირა არბიტრმა და ძალიან კარგი შანსი აქვს სტუმარ გუნდს, რომ სტანდარტულიდან მოახერხონ ამ შეხვედრაში საფეხბურთო მომენტის შექმნა და თუნდაც გოლის გატანა. აბა ვნახოთ როგორ გამოიყენებენ ამ შანსს ვაზისუბნის ფეხბურთელები. არ მინდა, რაც მინდა, რაც. არ მინდა. სანდრო! სანდრო უკანას გამოვიდა. სანდრო! მეკარეზე უკანას გასწარ. შეიძლება რა. უკანაზე, სანდრო! უკან გამოდი, უკანა შტანგაზე. უკანა შტანგაზე, ბიჭო! მისანიშნავი არბიტრმა დარტყმა ამასობაში საკმაოდ საკუთარ, მაგრამ მეკარე არ თამაშობს ამ სიტუაციაში. რუსიძე მოაღებდა ქურდზე, თამაში იქნება კუთხური. გარჩევდა ბაზის უბანი შეტანაში, ამჯერად მარჯვენა ფლანგიდან მოეწყობა კუთრება გუნდს შტურმავი გუნდის მე მივხვდი და ახლა ვასკი! როგორ გვიანია. ყურადღებით მან! იო! იო! ყურადღებით მან! ჩაწოდება საჯარიმოში არის აქ შანსი გატანის და როგორი მომენტი ქონდა ვაზისუბანს, გრძელდება შეტევა და გაიხსნა ანგარიში ამ შეხვედრაში, გაიტანა ვაზისუბანმა გოლი მიუხედავად იმისა, რომ იბერიამ კარგად დაიწყო დღევანდელი შეხვედრა და არაერთი საგოლე მომენტი ქონდათ იბერიას ფეხბურთელებს, გოლი ვაზისუბანმა გაიტანა და ძალიან კარგი თამაში შეიძლება გამოვიდეს აი ამ გოლის შემდეგ. უფრო მეტად სტანდარტული. წოდება, აი აქ იყო რეალურად შანსი არ გამოდის, შემდეგ გუნდი ვერ გამოიტანეს იბერიას ფეხბურთელებმა და მაინც მოახერხა ამ შეხვედრაში გოლის გატანა შტურმარმა გუნდმა. ნახოთ როგორ განვითარდება ამ შეხვედრაში პირველ ნახევარში ჯერ მოვლენები. იბერია ცდილობს შეტევას, ოღონდ ეს პასი ძალიან ძლიერი იყო, იქნება დარტყმა კარიდან ბურთი ვაზისუბანს დარჩება. ხო, ეს არის ბ ჯგუფის დაპირისპირება და ვიტყვით ა ჯგუფში რა მდგომარეობა არის ინტერეს აკადემია. ინტერეს აკადემია იმყოფება პირველ პოზიციაზე 22 ქულით, მეორეზე 1819 18 ქულით, მესამეზე დინამოს სკოლა 14 ქულით, თენგიზ სულაქველიძის აკადემია მეოთხეზე 10 ქულით, მეხუთეზე ავაზა 10 ქულით, მეექვსეზე 35 სკოლა 7 ქულით, მეშვიდეზე გორი 7 ქულით და მერვე პოზიციაზე არის გოლდენ აკადემია 2 ქულით. ასეთი ვითარება არის ა ჯგუფში. ა ჯგუფშიც რეალურად პირველ ადგილოსანი გუნდი გამოკვეთილია და მეორე ტაიმში არის მაინც იმის ალბათობა, რომ მეორე ტაიმში პირველი ადგილისთვის ბრძოლა გაჩაღდეს, მაგრამ ამ მომენტისათვის ინტერეს აკადემია იმყოფება 8 თამაშში 7 გამარჯვებით და 1 ფრით წაგების გარეშე პირველ პოზიციაზე. იბერიის ფეხბურთელები ცდილობენ შეტევას. გოლის შემდეგ კიდევ უფრო მეტად გააქტიურდება იბერია და ბიჭო, მალე გააკეთე. არის პირველ ტაიმში რა ანგარიში დაფიქსირდება და მე რა თქმა უნდა მეორე ნახევარი. ილია, გამოიწიე ჩვენი ეს პასი გადის და მარჯვენა ფლანგიდან მცდელობაა შეტევის. გიგი გააკეთე, გიგი! სტუმრებმა იქნება კუთხური, დარჩება იბერია ისევ შეტევაში. უკან ვინ არის? ჩაწოდება აქ საჯარიმოში, გამოვიდა კარში დარტყმა, გრძელდება იბერიას შეტევა, დარტყმა ამასობაში მეკარე კარგად თამაშობს. ვერ გამოიტანეს ბურთი ვაზისუბანის ფეხბურთელებმა და კიდევ ერთი დარტყმა იყო და აქაც ყურადღებით თამაშობს ვაზისუბანის მეკარე. განმეორებით აი ეს ეპიზოდი. აი აქ რთული ბურთის მოგება მოახერხა სტუმართა გუნდის მეკარემ, შემდეგ იყო კიდევ ერთი დარტყმა და ბიჭო, უკა! დარტყმა. უკა! დაიჭირა. შეტევაში თამამაცად. ისევ იბერია ბურთით. კვლავ მეტოქის ნახევარზე არიან მასპინძლები. არ იჩქარო. ჯერჯერობით ბურთი შეინარჩუნა. ამ კარგი დაცვა ითამაშა ვაზისუბანმა, მაგრამ მაინც დარჩა ბურთი იბერიას. გადაცემა. სანამ არ იჩქარო, მოამზადე! კიდე! წაბადიაროს ბურთმა! ისევ სვანიძეა. მალე! მოამზადე კიდე! ეხა უკვე აგრესიული. გადაცემა საკმაოდ საინტერესოა, ცოტათი ძლიერია პასი და ამიტომაც ვერ დაეწევა ბურთს. მასპინძელთა გუნდის ფეხბურთელი იქნება დარტყმა კარიდან. სვანიძე! გამოგიყვა გარეთ ეხლა, მალე გააკეთე. შეხვედრაში, სადაც მინიმალური სხვაობით ვაზისუბანი ამარცხებს იბერიას. შემოვიწიე! ჭუაძე! თამაში ამასობაში. ჭუაძე! ჭუაძე! ყველა ბურთი გაგიწვა შუაში, ე! შუა დაკეტე ჯერ! ამასობაში ეს დარტყმა ზუსტად არ არის. ამჯერად იბერიამ ეცადა საჯარიმოს გარეთ კონტროლის გატანა და შუა დაკეტე ჯერ! რამოდენიმეზე ვნახეთ ეპიზოდი. შეიყვანენ აქ ისევ თამაში ვაზისხევრის ფეხბურთელები, როგორც ჩანს. დაიცვი, არ მოდი შენ აქ ხო გადიხვდი. ამბობენ ამ ბურთს გადაცემა, რომელიც ზუსტია. ეს დარჩება ბურთი. სტადი სანო, სტადი! როგორც ჩანს და მეტოქის ნახევარძეც გადავდით. რასიც გაკეთდა შემდეგ, აქ ბეკარი უნდა გამოვიდეს კარიდან, კი ბატონო. გადაწყვეტა ბეკარი ცოტათი რისკავს ამასობაში, გააკეთა მაინც გადაცემა ზუსტი სვანიძის მიმართულებით. აქ შეცდომა და არის შანსი მეორე ბურთის გატანის და ორი წუთი ხდება აზარში ვაზისურდანი ამარცხებს ორბურთიანი სხვაობით უკვე დღევანდელი შეხვედრის მასპინძელ გუნდს იბერიას და აქაც ძალიან კარგი გოლი გამოვიდა ფეხბურთელებს გასაგებია შეცდომაში შემეორებით ეს ეპიზოდი დაიკარგა ბურთი და ეს გადაცემა იყო საკმაოდ კარგი დარტყმაც გამოვიდა ბეკარის არანაირი შანსი არ ქონდა აქ ძლიერი დარტყმა იყო და აი ასე ორბურთიანი სხვაობით გავიდა აი ამ შეხვედრაში ვაზის წინ გუნდი რომელსაც წინა თამაშში ჯერ ქულა არ ჰქონდა აგებული და მეერთე შეხვედრაში აგერ იბერიას ამარცხებენ გასვლაზე, რაც ძალიან კარგი შედეგი იქნება ჯერ რა თქმა უნდა ყველაფერი წინ არის პირველი ნახევრის დასრულებამდე და შემდეგ მეორე ნახევარი იქნება უფრო რაღაც წინ, მაგრამ რა აგერ ორბურთიანი სხვაობით იგებს ვაზისუბანი აი ამ შეხვედრას. იბერია კიდევ უფრო მეტად უნდა აქტიურდეს გასაგებია. ანგარიშიდან გამომდინარე, აქ ეს აუთი და ამოვედი. რას უკან რა? ამოვედი თავა. ე ა! შუაში დადე. მარტო გადადი. არა მარტო, არა! დაიწიე, დაიწიე, დიაგონალი, აი ახ, კოჩო. იბერიას აი ეს დიაგონალი. ეგრე მოახერხეს აქ ბურთის შენარჩუნება მასპინძლებმა. აი აქ თამაშობენ არტყმევაზე კარგად და შეიძლება საფიფათო გამოვიდეს აი ეს შეტევა. გამარჯვება ფლანგიდან მცდელობა. ზუსტია ეს პასი, იქნება დარტყმა. ჯარიმო! დარტყმა და მცველებმა ითამაშეს კარგად. აი ბურთი ისევ იქნება, ცოტათი გაუჭირდა თამაშობაში ბურთის დაკონტროლება შეტევაში და ეს გადაცემა ზუსტი არ არის იქნება ბურთით ვაზისუბანი და დარტყმა კარიდან იქნება. ლუკა! შეიყვანეს გუნდი გუნდის ფეხბურთელები. კრიტიკურად რა. იო! შენ და ილია! ერთმანეთს! დაასრულო და დიაგონალი კაკე! სადაც ორბურთიანი სხვაობით იგებს ვაზისუბანი. დააგორე! უკან დაიწყო, ხო, შუაში გამოვსი ხაზებში. სვანიძე გაიზრა გადავიდა. დააგორე! იქვე გააკეთა პასი, ისევ მესამე ნომერზე გადაცემა. გიგა დაენებე, გადექი შუაში. ილო, ილო. გამოიწე შუაში. ქიეშვილი ისევ ცვანავაზე პასი. სვანიძე ცოტა აი ერთი კიდე და აღარ ვიცი. ცვანავას მხრიდან იყო შანსი რომ გაფრინდაშვილს ჩაეჩნდა ეს გადაცემა. სვანიძის გადაცემა აქ დაბალი პასის მცდელობა არ გამოვიდა. მცველებმა ითამაშეს ყურად გეგმით. მოიპოვა აქ ბურთი ვაზისუბანმა თუ გამოუვათ აქ ის შენარჩუნება და მოთამაშის ნახევარის გასვლა არა. ეს ფეხბურთელები თამაშობენ კარგად, აქ კაპიტანი ძალიან კარგად თამაშობს იბერიასი. გრძელდება შეტევა, მაგრამ არ გამოვიდა რეალურად საფეხბურთო შეტევის. ამას უყურე რა! ეს გადაცემა ცოტათი არაზუსტია. ილო, ილო! იქნება აუტი. იქიდან რო ბურთი მოდის, ფეხბურთელი რა არ გამოატრიალ, იქ ძლაზე მიაქცია რეალურად, მაგრამ გაიგე? როგორ მიიყვანა თავისი მცდელობა. ჯარიმო! ნძილაძე იყო ისევ ბურთი. ბრავო, გელი! კვლავ მასპინძელი გუნდის ფეხბურთელები არიან. აქ დაკარგა იბერიამ. ორი ფეხბურთელია ხოლმე მხოლოდ აქ ვაზისუბნისგან და ძალიან გაუჭირდებათ ბურთის შენარჩუნება, ამიტომაც ხო, სწრაფად იბრუნებს ბურთს იბერია. უბრალოდ აი ეს მცდელობები რაც აქვს უკვე მასპინძელ გუნდს მეორე გაშობილი გოლის შემდეგ რეალურად სანდრი დაენებ! შუაში დადე! დაენებე მაგორცოს! შუაში დადე! ის საჯარიმოსთან მიახლოება, კარგად მას ძალიან დაცვაში ვაზისუბანი ესეც უნდა აღინიშნოს და გუნდმა თავისი მომენტების ხო, თქვენ რაც მომენტები შექმნა ვაზისუბანმა. იმას წაიღოს ის! შეიძლება თქვა რომ ორი მომენტი დასრულდა გოლებით და 100%-იანი შედეგი აქვთ ჯერჯერობით ვაზისუბნის ფეხბურთელებს. ნამდვილად გადავიდნენ შეტევაში, მოახერხეს გოლების გატანა იბერიას კარში. ზაზუ არ გინდა შენ ეგ გადაცემების გაკეთება რა. თამაში საკმაოდ. შემდეგ ჩანს. არჩება ბურთით მეტოქის ნახევარზე. მალე, ცანოს გარ! ვაქე! არ ცანოა, ე! შეიძლება სწრაფი შეტევის წამოწყება, ჯერჯერობით კარგად თამაშობს იმ სიტუაციაში. ბიჭო, ე! ოთხიძე! არ გამოვიდა. ბრავო, ბრავო, ბრავო! ბათეუ! გაქვისვენებ, და, გაქვისვენებ, მოვიდა. აგორე! კარგო! გავიწიეთ მაშინ. დადეკი იმას დაანებეთ. გუნდით როცა არის მიაწემინე და ნახევარზე ბურთით ამჯერად. იარე! ჯიო, მალე! მალე იარე! ჯერ არის დრო დარჩენილი, რომ ერთი ბურთი გაიტანოს და მეორე ნახევარი თუნდაც დაიწყოს ორი თერთით, რატომაც არა, უბრალოდ მოვიდა მეორე ტაიმის დაწყება. რთული იქნება მეორე ტაიმში ორი ბურთიანი სხვაობის შემოტრიალება და თამაში დაბრუნება. მოდი, მიეც! ზუბანი არის ამოსობაში შეტევაში, ეს გადაცემა გადის, შემდეგ თუ გაგრძელდება შეტევა, ჯერჯერობით ბურთს ინარჩუნებენ. იცეს! საფეხბურთელები. ესეთ ეს პასი არ გამოვიდა. ნატურაში! გადექი! ჩამოვედით უკან, უკან! თამაში შემდეგ. შენ მათე, ნელა, ნელა, ნე უკან მიაცემინე თუ მიცემა. ხო, დავიხი. მოდი მათე, მოდი, მოდი ჩაუდაქი შუაში. ბიჭო, ვანსკი, შენ კაცს უყურე, მცველების კაცს უყურე. 21 წუთი. ბურთით იბერია სვანიძის გადაცემა ცოტა წვირია ეს პასი, ამიტომაც არ გამოვიდა გადაცემა. ზაზუ! არ მინდა შეგან ეგ პასი რა. ის ბლოკადის. გადი გიგინეიშვილი 25 25 მაქსიმე ჯინჭალაძე არის მთავარი. ანუ ამბობ ამ შეხვედრაში გურიულით. საბა აი საერთოდ არაფერს არ აკეთებ. და რო მიდიხარ რა მოდი, კარგი და ჩვენ შეხვედრაში გამოიყვანე ეს თვალი დიახ. აი ამ დიდი კაი შეხვედრას. იო, იო! შეიძლებოდა დარტყმა, აი აქ დაგვიანდა დარტყმა და ამიტომაც არ გამოვიდა თამაში აქაც ვაზისუბნის ფეხბურთელებმა დაცვაში. ავაგელი! ისევ ბურთი მოდი, მოვედი, მოვედით მალე! რუსიძეს მოვიდა ეს იე უკვე. მათე, მათე! სვანიძე. გაიქი აქ, გაიქი. სანდრო, შუაში დადექი, შუაში დადექი. მათე, გამოდი. ილო, შუაში არ ილო. ვასკი შენია. ვასკი! ფლანგზე. გამოს, გამო, ჩაიბიდო. გიო, გიო, ის შენია, გიო! პასი გადის. ძლიერი იყო პასი და ამიტომაც ვეღარ გააგრძელეს შეტევა იდეის ფეხბურთელებმა. ე, მოვედი. ნუ რადგან არც ერთი ტაიმის დასრულებამდე შეიძლება ითქვას, რომ პირველ ტაიმში მთავარი მოწონა რაც ჰქონდა ვაზისუბანს შესრულებულია, ორი ბურთი გაიტანეს მეტოქის კარში, ისევ გოლი არ გაუშვიათ ჯერჯერობით და მთავარი ის არის, რომ მეორე გატანილი გოლის შემდეგ მონეტები პრაქტიკულად აღარ აქვს ვაზისუბანს ვაზისშვილის კართან იბერიას და მცდელობები არის, გასაგებია, მიუახლოვდებიან მეტოქის საჯარიმოს, მაგრამ თუ მცდელობა ასე იყოს ჩვეულებრივი დარტყმა და არ გამოდის. და სტარტი ამ შეხვედრის ძალიან კარგია, ხო, აქ ჯარიმა, გაათამაშეს ბურთი. გამოხედე არაერთი მომენტი შექმნეს, ხო? დასაწყისში სანამ გოლს გაუშვებდნენ რეალურად იბერიას ფეხბურთელებმა და იძლებოდა მათ გაიტანათ სწრაფი გოლი აი ამ შეხვედრაში. ბრავო იო! არა! ყოფილი და ბურთით ისევ იბერიას ფეხბურთელები არიან აქ არ არის. მოიპოვა ბურთი საკუთარ ნახევარზე. ვაზისუბანმა. იგი წამო, კარგა ბურთი ისევ. მათე გაიწია უკვე, მათე! გამო, ერთი ბურთი შუაში, ბანძერ ერთხელ აიღე შუაში რა. ხო, ხო, ხო. გიო, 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 გაიწია. არ არის ზუსტი და რაც შეიძლება რეალურად სახიფათო კონტრშეტევის დაწყება, ჯარიმა დაირღვა თამაშის წესები და ბრავო ილო! დამნაშავე ამ სიტუაციაში არის ცანავა და წააქცია გუნდის ფეხბურთელი. რჩება ვაზისუბანი ის ნახევარზე. შეიძლება აქედან პირდაპირ საჯარიმოში ჩატარება. მიდი ბურთს რა! გიო, ვასკი, სწრაფად. მეოთხე წუთი. შვი და ვინ არის? შეხვედრაში. მე შეიძლება რეალურად. დინამოს სხვა. ერთი! ბრავო! შეხვედრას თვალის აქ ერთი შეხედვით კარგი გათამაშება, ის პასი არ გამოდის, კოლომანიჩი სვანეთი თამაშობს კარგად დაცვაში და მგონია ფეხბურთს მოერტის ფარგლებს გარეთ, უბრალოდ დარჩება მაინც თვალისუბანი ბურთით შეტევაში ნახევარწე მარჯვენა. ოდნავ მიიწიე, ოდნავ მიიწიე, მიიწიე ოდნავ. შემოდი, შემოდი! დიო, კაცს ადახე. სანდრო მოძებრე! მერე! არ გამოდის ამ შემთხვევაში ვარდნაში თამაში. ფერი არ შეჭრა. თამაშის წესები ამ სიტუაციაში. მალე შუიდან. აბა, დავრაგდე. ბიჭო, ამოდი, ზევი, ცალო! შენ ნორმალი? ნეიშვილი მივიდა თუნდაც იქვე გაათამაშა. სვანავა. სვანიძე შემდეგ. თავად დაიძრა წინ. გადაწყვიტა მოედნის ცენტრი, პასი მარჯვნივ გააკეთა სვანიძემ. ილუშ, არ გახარ, ილუშ! ექვსე წუთი ამასობის შეხვედრაში. სტუმრობს აქაც იბერია შეტევას, ეს გადაცემა ზუსტია. ძლიერი იყო, მაგრამ მაინც დიომი და ბურთი მასპინძელი გუნდის ფეხბურთელს უბრალოდ აქაც ძალიან კარგად თამაშობს ვალისუბანი. დაცვაში აქ დაშავდა ერთი მოთამაშე. იგინეიშვილი რა! იმედია ყველაფერი კარგად იქნება და თამაშის გაგრძელებას შეძლებს, ჯერჯერობით გვერდება. ერთად გუნდის ერთ-ერთი მოთამაშე. რატო? გაუდაგით ოთხი კაცი. ანუ შეიძლება პირველ ნახევარში ვერ მოახერხოს იბერიამ ასეთი ბურთის გატანა და თამაში გარდატეხვის შეიძლება, მაგრამ მეორე ტაიმში ძალიან უნდა აქტიურდეს. რომელია? არ არის, იმიტომ რომ უდო, ატაკი ეხლა რა! ძალიან რთულია. აა! ვიჯერობთ, რასაც უყურებთ, კიდევ ერთხელ. ადე! პირობებაში რომ ავიღოთ საკუთრებო მომენტებით, თავისი უპირატესობით ბურთის ფლობის. შეიძლება ითქვას, რომ ბურთის ფლობის უპირატესობით იბერია უკეთესია, მაგრამ შედეგი ფაქტია, ტაბლოზე სხვა არის მომენტებიც ჰქონდა რეალურად მასპინძელ გუნდს, უბრალოდ საკმარისი არ აღმოჩნდა ეს გოლის გასატანად, ჯერ დრო არის დარჩენილი პირველი ტაიმის დასრულებამდე, გასაგებია ბევრი არა, მაგრამ ძალიან სტანდარტული აქვს იბერიას და შეიძლება რა თქმა უნდა, ძალიან სტანდარტულიდან გოლის გატანა. იგი, წყარა, დავშვი. გამორბიანი ამასობაში დარტყმა და აწყე ეს დარტყმაც არ არის ზუსტი, მეორე ფაზიან ეპიზოდს. ცოტათი მაღალი იყო და ამიტომაც არ წავიდა ბურთი კარში. მოდი, მოდი! მეორე ბურთი ჩავარ. ამასობაში ბურთი თამაში. რა გინდა? ბოლომდე! დავიღალე უკვე რა. ისევ იბერიას ფეხბურთელები ეცდებიან აქ შეტევას. რჩება ბურთი რა თქმა უნდა ნახევარზე ებერიას მარცხენა ფლანგიდან მცდელობენ შეტევის, მაგრამ დაცვაში აქაც ყურადღებით თამაშობენ სვანიძე დაარტყამს ჯვარი მანძილიდან, მაგრამ ძალიან მაღალი იქნება და კარიდან დარჩება ისევ ბაზის უკანზე. 38 წუთი. შეხვედრის პირველი ნახევრის. ორ ბურთიანი სხვაობით იგებს პირველ ტაიმს. ბაზის უკანი. მერე შემოიწი, მერე, მეორე ბურთი. აი, მეორე ბურთი, ითამაშეს საკმაოდ მეორე საფეხურზე კარგად იბერიას ფეხბურთელებმა. დაიდო თამაშის წესები შეტევაში. დარჩება ბურთი ბაზის უკანზე. გამოდი, მიე, მიე! როგორც გითხარით, ამ ჯგუფის პირველი ადგილოსანი გუნდები ლოკომოტივია ა ჯგუფში 24 ქულით პირველ პოზიციაზე, ბ ჯგუფში 24 ჯგუფში პირველზე არის ინტერის აკადემია 22 ქულა. შენიას რომ იცი ეგ არ შეიძლება შვილო, ა? შენიას რომ იცი ეგ ბურთი? მეორე ადგილოსნებს რაც შეეხება, აქ იდენტური მაჩვენებელია ქულებთა მიმართებაში, ქულათა მიმართებაში იბერია 1698 არის გადი, გადი მაგას. პოზიციაზე ა ჯგუფში. იმაზრავე სანდრო, შუიდან გამოუშვი. 18 ქულით, ორივე გუნდს 18 ქულა აქვს და პირველი ადგილოსანი გუნდები ორივე ჯგუფში არიან გამოკვეთილნი პირველ ადგილზე. მიდე, გააკეთე რა მოძრაობა, მათე! წაგება არ აქვს. ა ჯგუფში. შენი აგი. ბ ჯგუფში წაგება ორი აქვს. აიღე, აიღე. თამაში ვანგება და ორი მარცხენა. მათე მოძრაობა გააკეთე. ლოკომოტივს ღე არ აქვს თანამედროვე. ამასობაში ბურთი მიუვა ელიას მეკარეს. 30 წუთი მიმდინარეობს ჩვენი შეხვედრის პირველ ტაიმში. დასრულდება პირველი ნახევარი. ანგარიში ისეთია, რომ მეორე ნახევარში ბერიამ და ცადოს, რა თქმა უნდა, მინიმუმ ხუთის გატანა იმისათვის, რომ თამაშის მოსაგებად წავიდნენ მასპინძელი გუნდის ფეხბურთელები. როგორც გითხარით, იბერიას ამ მომენტისათვის აქვს 10 ქულა, მეექვსე პოზიციაზე იმყოფება და ამ შეხვედრას თუ მოახერხებენ და მოიგებენ მეორე ტაიმში და აკამბიქებენ, ორ ბისს წამოეწევიან და ერთ ქულაში იქნება სხვაობა. ასევე 14 ქულა აქვს დინამოს აკადემიასაც და ანუ ორ გუნდს წამოეწევა იბერია და ერთი ქულა იქნება ხოლმე მხოლოდ მეოთხე და მეხუთე ადგილოსანთან სხვაობა მასპინძელზე 17 ქულით. კარად ეგეთი კარად! დინამომდე საკმაოდ შორია ჯერჯერობით უბრალოდ მთავარი არის ის, რომ მეოთხე პოზიციაზე გავიდეს რეალურად გუნდი, იმიტომ რომ როგორც გითხარით, პირველ ოთხ ადგილზე გასული გუნდები ითამაშებენ კიდევ ერთ ჩემპიონატს ორ წრედ და რეალურად პირველ ოთხ ადგილოსან გუნდებს ერთმანეთს შენათამაშები ქულები გადაჰყვებათ და ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეული შეხვედრა ჯგუფებში, როგორ გადანაწილდება ქულათა რაოდენობა პირველ ოთხ ადგილზე გასული გუნდებში. აქ კარგი მცდელობა იყო, მაგრამ არ მივიდა ბურთი, ესე ბერიას დარჩება. ცდილობდა ყოველ შემთხვევაში ზუბანი ბურთის მოპოვებას მეტოქის საჯარო არ გამოვიდა, ეს პასიც არ არის ზუსტი და მეკარეს მიუვა ბურთი, ამასობაში დასრულდა პირველი ტაიმი, დასრულდა იმით, რომ 0-2-ს იგებს ზუბანი შევიწროთ და დავბრუნდებით. პირველ ნახევარში ორი ბურთის გატანა მივა მეტოქის კარში, ისე რომ გოლი არ გაუშვა და ვნახოთ მეორე ნახევარი როგორი იქნება. იბერიას მასპინძელ გუნდს მოუწევს აუცილებლად გააქტიურება და მინიმუმ ერთი ბურთის გატანა იმისათვის, რომ თამაში დაბრუნდეს და შემდეგ ორი ბურთი იმისათვის, რომ თამაში გაათანაბროს ანგარიში და მოგებაზე გაიწიოს მასპინძელმა იბერიამ. რაც შეეხება მთლიანობაში პირველ ნახევარს, იყო მომენტები დასაწყისში იბერიას მხრიდან, რამდენიმე საფეხბურთო მომენტი შეხვდა მოასწრეს მეტოქის კართან, მაგრამ აი აქ დაიკარგა ბურთი და შეიძლება საფეხბურთო გამოვიდეს. აი ეს შეტევა დარტყმა საჭირო, დარტყმა და მეკარემ თამაშა ყურადღებით ამ სიტუაციაში. გამეორებით აი ეს ეპიზოდი არ იყო აქ ამას შეკრების ძალიან გაცვაში და შემდეგ აი აქ ზუსტი დარტყმა იყო უბრალოდ მეკარეს მიმართულებით წავიდა და შეიძლებოდა უფრო კარგი მესამე ბურთის გატანა იბერიას კარში ვაზის უბნის მხრიდან. ხო, პირველ ტაიმში ბოლომდე დავასრულებ ჩემს რაც შეეხება თამაში დაიწყო კარგად იბერიამ იქამდე სანამ გოლს გაუშვებდა გუნდი, ხო? ნუ პირველი გოლი გაიტანა ვაზის უბანმა, იყო იმის შემდეგ მაგრამ მეორე გოლი გაიტანა და შექმნა ძალიან უჭირდა იბერიას, მეტიც მეტოქის საჯარიმოსთან მიახლოებაც გაუშვებდა. მეორე ტაიმი ძალიან საინტერესო უნდა გამოვიდეს იმ კუთხით, რომ იბერია უნდა გააქტიურდეს სხვანაირად ვერ მოიგებს ამ თამაშს და ვერ შემოატრიალებს, იმიტომ რომ ამ შეხვედრის მოგება ესაჩერებება იბერიას მიუხედავად იმისა, რომ ვაზის უბანი ხო, იბერიას ეჭვი სამი ქულის აღება და ვაზის უბანს რაც შეეხება გუნდი არის ამ მომენტისათვის შეხვედრამდე იყო ქულის გარეშე და სამი ქულა იქნება გასაგებია, მაგრამ ეს შენახა, შენახა, შესაძლებელი იმის წარმოდგენა, რომ ელი შეხარმა! შანსი ოთხეულის ბრძოლაში შევიდეს. იქნება აი ამ შეხვედრაში ჯერ და ბურთით ვაზის უბანი დარჩება, თვითონ ნახევარზე არიან, არა და და ისე ეცდება. აზარე, მოიწიე, შვილო, აბო! თუ ბაღზე მიმდინარეობს აი ეს შეხვედრა. აბო! ვაზის უბნის მონაწილეობით. 33 წუთი მოდის ჩვენ შეხვედრაში. მარცხენა ფლანგზე გაიტანეს თამაში იბერიას ფეხბურთელებმა, შემდეგ შემოიწიეს შუისკენ, აქ არ გამოვიდა ბურთის მიღება. ბრავო, მარკი, ბრავო, ბრავო! შენიო! შენ სად? უკან წაღებინე, უკან მიაცემ. ე, ნელა, ნელა, ნელა! დიქა, გაქაჩე, დიქლაძე! დიქლაძე! გადაცემა ზუსტია, ეს პასი არ გამოდის, ცოტა ძლიერი იყო, დაცვაში აქაც ყურადღებით ითამაშეს. ვაზის ფეხბურთელებმა ისე იბერია აგრძელებს შეტევას, დარტყმა შორიდან მოხვდა აქ ბურთი ვაზის ფეხბურთელს, გამოიტანეს ბურთი. ისე კარგად, შემდეგ ისევ იბერიას ექნება მარჯვენა ფლანგზე გადაიტანეს თამაში, შემდეგ დააკარა. არ გამოვიდა ეს მცდელობა, ასე იყო თუ დარტყმა, არ ვიყავი, მაგრამ ფაქტია, არც ერთი გამოვიდა, არც მეორე, მივიდა ბურთი მეკარეს და ბურთი დამშვება მარტივას და არ გავლენა. მოქება. ბიჭო, ე! ნება აუტი. ალე. და მეთოთხმეტე ცოტა შეხვედრაში. აუტი ექნება ბერიას. წარავა მოაწვდის აუტიდან ბურთს. ჩადგი! ის კარგად მოვიდა ცოტათი ძლიერი იყო აი ეს გადაცემა, რომელიც თავისთან მეორე მომენტთან გუნდის შემოქმედებიდან. იქნება კიდევ ერთი აუტი, ამჯერად ბაზის უკან დამშვება ბურთი. პარკოს გარეთ რო ხარ აუ სტადიონის შვილო. კარგად დაკარგა. იქ გარდნაში კარგი თამაში. მათე, შე, მათე! დარჩება. შე! იო, ნელ-ნელა, ნელ-ნელა შენ დაიწყე იო. გომაშვილი შემდეგ. ბრავო იო! დამოდი. დამოდი! მაინც ბერიას დარჩება. უბრალოდ, არა, მარკო! განძე გაკეთდა გადაცემა. განძელაძეზე. დადი სანდრო! დაკარგა ბურთი. ბერიამ, მაგრამ სწრაფად დაიბრუნა სამასობაში ბურთი მასპინძლებმა, ვნახოთ რა იქნება. უკან გამო! თამაში საკაც ბაზის უბნის ფეხბურთელებმა, ოღონდ აზარე! აღარ დამოსდით. მინო? ე, თამაში! არ გამოვიდა აქ დაშავებული არის ბაზის უბნის ერთი მოთამაშე. იყო კარგად იქნება. თამაშის გაგრძელებას მოახერხებს. 94 წუთი ამოიწურა ჩვენ შეხვედრაში და ერთბურთიანი სხვაობით იგებს ისევ ბაზის უბანი. იო! იო! ისეა. ბერიას დარჩება ბურთი. ბანძელაძეს კონკრეტულად. უკან გააკეთა გადაცემა კაპიტანმა სვანიძე. ადექი სანდრო შუაში. იო გადმოდი. შუა დაკეტე. შუაში არ გაძრეს. აქ ხო, მოვიდა. დელიკეტი. ე, ბაჭო, უკან პირველი. არ გამოსდით აქაც. გარიბო. აქაც იბერიას ფეხბურთელებს. გამოვიდა, მაგრამ მაინც დარჩებიან ბურთით იბერიას ფეხბურთელები. ძალიან კარგად ითამაშეს დაცვაში გუნდის მოთამაშეებმა. ბრავო, ბრავო, ბრავო! არ შეინარჩუნა ოქრობი, ბრავო, ბრავო! აუტი ამასობაში დარჩება ისევ ბურთით იბერია შეტევაში. შენი, მიღე! სიმო რა! კარგი. მიღე ისე! თამაშობენ აქ კარგად მასპინძლები, ოღონდ მაინც არის აქ შანსი. კაი, ბრავო, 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 ცოტათი ძლიერი იყო. ბრავო, ილია, და ე, ბრავო! და ილია სად არის თქვენ სად არის? და კარიდან თამაში შეიტანს მეკარე მოსიძე. მშველები, გულს უკან უყურე. ილო შემო, ილო უკვე დაიწყე აქ ვერ გამოსვა, მათე დავაყოლი. გელი, გელი, დაიწყე, გელი! იმას უფრო დრო გავა და თამაში გელი, ეს უკან უფრო მეტად უნდა გარისკოს. იშო, აგორე რა! რაც ოღონდ მოთამაშე შენ არ შემცირება ასე ძალიან რთული იყო ამ შეხვედრაში. ბრავო! ბაჭო! ძალიან ყურადღებით თამაშობდნენ. არ მოიგონო! დაცვაში და ჭირს სივრცეების გამოიტვა იბერიას მეჯგუფის ნახევარზე ბეკარის გადაცემა ზუსტი არ არის, ისევ იბერიას ფეხბურთელები დარჩებიან შეტევაში, ვნახოთ აქ რა იქნება, ჯარიმა დააფიქსირა მთავარმა არბიტრმა ამ თამაშში. მაქსიმე ჯინჭარაძემ და სტანდარტული ექნება იბერიას და ვნახოთ აბა სტანდარტული რას მოიტანს რეალურად ასეთ შეხვედრაში, სადაც მომენტები შექმნა ის სტანდარტულად ძალიან ოთხი დავდაგით, ოთხი! დიდი მნიშვნელობა აქვს და ვნახოთ როგორ გამოიყენებენ აბა იბერიას ფეხბურთელები აი ამ ჯარიმას 38 წუთია და ჯარიმა ექნება იბერიას. შეიძლება აქედან პირდაპირ კარში ბურთის გაშვება. ბიჭო, შეერთი! სიანიძე არის. ე! ის შეასრულებს აი ამ ჯარიმას. დაარტყა, მეკარეს მივიდა ბურთი ხელებში. შვილებიდან შემოვიდა ეს ფეხბურთელი და. მონაწილეობა ჰქონდა აქ გარემოდან გოლის გატანა. უჩქარა! ხოლო ზუსტი დარტყმის განხორციელება მოახერხა უბრალოდ მებარეს არც ემყოფებოდა და დემე! რატო ჩორო? ის კაროს დარაჯს მოაწვდიან აუტს ბარისუბნის ფეხბურთელები. აბზიანიძის გადაცემა არ გამოვიდა ზუსტი, მაგრამ დაიბადა. ეს ისე შეეხმო მეტოქის ნახევარზე. ბრავო, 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 წევრება თამაში არ იყო. ნახე, სად არის ეს ნამაში არის. განძელაძის პასი ზუსტია. ნახე, სად არის? ვეღარ გააგრძელეს შეტევა მასპინძლებმა, ისევ დაიბრუნა გუთი იმპერიამ, მაგრამ სწრაფად დაკარგა და აი ესეთი ეპიზოდები ძალიან ბევრია, ხო მე? რა გინდა შენ? პირველი წუთიდან ჩანს, რომ იმპერია ცდილობს მეტოქის ნახევარზეა გუთი ძირითადად, მაგრამ საფეხბურთო მომენტებს ვერ ქმნიან იბერიას ფეხბურთელები მეტოქის კართან, რაც რეალურად რა თქმა უნდა იმის გან არის განპირობებული, რომ ვაზისუბანი თამაშობს ძალიან კარგად დაცვაში და სივრცეებს პრაქტიკულად არ ქმნიან, არ უქმნიან მეტოქეს ფეხბურთელებს. პირველ ტაიმში ასეთი სცენარი იყო და პირველ ტაიმში უბრალოდ ის იყო განსხვავება, რომ ორი ბურთის გატანა მოახერხა ვაზისუბანმა და ვნახოთ რამდენად მოახერხებენ მეორე ტაიმში იგივე სცენარის განმეორებას, რასაც რეალურად პირველ ტაიმში ვჯერობდით, ბურთი იმპერიას ჰქონდა, მეტოქის ნახევარზე გადაცემებს იმპერიას ფეხბურთელები, როგორც აი ეს მეორე ნახევარშია, მაგრამ შეტევები საფეხბურთო შეტევები. ბრავო ბაჭო! რეალურად საბოლოო მომენტებიც შეიქმნეს და საკუთრებული მომენტები სასპრეცედენტი მაჩვენებელი გოლებიც გაიტანეს იმდენი მომენტიც ჰქონდა პირველ ტაიმში ვაზისუბანს. იმპერიას აქ კარგი შანსი და შეიძლება ამ ეპიზოდის გამოყენება, დარტყმა საჭირო, გაკეთდა გადაცემა და აი ეს პასი, რომელიც გაკეთდა, ზუსტი გამოვიდა და 2-1 მოახერხა იბერიამ ანგარიშის შემცირება აი ამ შეხვედრაში. ცოტა უცნაური იყო აი ეს გადაცემა, რომელიც გააკეთა იბერიელთა 22 და მაგრამ ფაქტია პასი გამოვიდა და 2-1 მოახერხა თამაში დაბრუნება იბერიამ, ჯერ დრო არის რა თქმა უნდა თამაში დასრულებამდე დარჩენილი სადღაც 20 წუთი და ვნახოთ როგორ და რანაირად განვითარდება დარჩენილ 20 წუთში ჩვენ შეხვედრაში მოვლენები. ფაქტია რომ ერთბურთიანია ჩამორჩენა და ახლა მასპინძლები კიდევ უფრო მეტად ეცდებიან წინ წასვლას და ანგარიშის გათანაბრებას. მარცხენა ფლანგიდან ცდილობდა იბერია შეტევას, გრძელდება აქ მასპინძელთა იარისში, ეს მოძრაობაც კარგია, შემდეგ დარტყმა კარში და აი აქ იყო კარგი შანსი, რომ მალევე გაეთანაბრებინა იბერია შეხვედრაში ანგარიში. აი ეპიზოდი განმეორებით, დარტყმა საკმაოდ გამოვიდა რეალურად, მაგრამ საფეხბურთო მაინც იყო, ხო? იქნება დარტყმა კარიდან. 51 წუთი ამოიწურება ჩვენ შეხვედრაში და 2-1. სამი გოლი გავიდა ამ შეხვედრაში, რაც ნეიტრალური გულშემატკივრისთვის ძალიან კარგი უნდა იყოს. ერთი დარჩება ისევ იბერიას, აქ ბეკარეზი შეიძლება პასის გაკეთება, კი ბატონო, ასეც არის, ჩაერთვება თამაშში მურუსიძე. იქვე აკეთებს შემდეგ გადაცემას, აი პრესინგს ცდილობს ვაზისუბანი და შეიძლება გამოიღოს შედეგი აი ამ პრესინგმა. სწორედ პრესინგის ხარჯზე მოახერხეს მეორე გოლის გატანა ამ შეხვედრაში სტუმრებმა. ლაზო! მიაცი მალე სად მატაო? დაკარგეს საერთოდ ბურთი მასპინძლებმა და ე, შეცვლა რა. ცვლილება განხორციელდება ამასობაში. ათა! ხო, მე შემადგენლობაში. აბზი, გადადი მარცხნივ. აქ ვინ არის? ლუკა! ეს რატო გაიქცია რა? იბერიას რიგებშიც განხორციელდება ცვლილება. გაიქცია ბიჭო! მეათე ნომრად. გაიქცია ესე! ზაგანია. ბიჭო, ეს მარტო არ არის, არ უნდა იყოს ერთი გამოდი მე. დიო, დაიწიე უკან. ჩაწოდება საჯარიმოში. გამოიტანეს ბურთი იბერიას ფეხბურთელებმა დროებით ისევ. ვაზისუბანი დარჩე, რა თქმა უნდა მეტყვა, მაგრამ არ გამოვიდა გადაცემა და ისევ იბერიას ფეხბურთელები ბურთით ვნახოთ. რამდენად მოახერხებენ მეტოქის ნახევარზე გადასვლას. შეიძლება აქ საფეხბურთო შეტევის დაწყება, ბურთით იბერია და არ გამოდის აქ. დამწყვეტი გადაცემის გაკეთება, მაგრამ მაინც დაიჭირეს ბურთი მასპინძლებმა. ეს პასი კარგია, როგორც ცოტა ძლიერია გადაცემა და დაცვაში ყურადღებით ითამაშეს ვაზისუბნელმა ფეხბურთელებმა. 53 წუთის ბოლოს იქნება კუთხური, მარცხენა ფლანგიდან ექნება სტანდარტული იბერიას და ვნახოთ სტანდარტული როგორ გამოიწერა. მეოთხე დადაქი ხაზში. ბაჭო, ძალიან წინ ახლა, შვილო. ბაჭო, სად ხარ ილიას უკან? გათამაშეს ამასობაში ბურთი იბერიას ფეხბურთელებმა ჩაწოდებდა საჯარიმოში. არ გამოვიდა. აზარი არ მიაღები! ბურთის გაშვება, გამოიტანა ბურთი ვაიზ უბანმა, იცი რომ შეიძლება აქ შეტანაც დაიწყო, მაგრამ კარგად თამაშობენ არტმევაზე მასპინძლები, გრძელდება შეტევა იბერიასი. ჯერჯერობით ბურთი შეინარჩუნეს აქ იბერიას ფეხბურთელებმა, დარჩა დარჩება 2-2 ხდება ანგარიში აი ამ შეხვედრაში 44 წუთზე ათანაბრებს მასპინძელი იბერია ამ შეხვედრაში ანგარიშს. ძალიან კარგი თამაში წავიდა მეორე ნახევარში. ხედავთ აი კარგად თამაშობს მასპინძელთა 16 ნომერი და შემდეგ გადაცემაც გამოდის. სრულებაზე შემოსული გაბრუჩიძე არის გოლის ავტორი. 2-2, ყველაფერი თავიდან იწყება, მოახერხა იბერიამ ანგარიშის გათანაბრება მეორე ნახევარში 45 წუთისთვის უკვე 2-2 გვაქვს მე შეხვედრაში ანგარიში. სადღაც პირველ 15 წუთში მეორე ტაიმის დაწყებიდან მოახერხა იბერიამ და გაათანაბრა ამ შეხვედრაში ანგარიში, აქ კუთხური ექნება საერთოდ იბერიას. შეიძლება საერთოდ წინ გავიდნენ მასპინძლები. დრო საკმარისია იმისათვის, რომ საერთოდ თამაში მოიგოს იბერიამ. რატომაც არა. სადაც აქ ანგარიში გათანაბრდა, ჩაწოდება საფიფათოა, მაგრამ მცველებს გამოაქვთ ბურთი, გრძელდება შეტევა, კიდევ ერთი ჩაწოდება, აქაც მცველები თამაშობენ, დარტყმა ამასობაში ერთი შეხედვით და რა გოლი გავიდა. 3-2 ანგარიში. ძალიან სწრაფად მოახერხა იბერიამ ამ შეხვედრაში ჯერ ანგარიშის გათანაბრება და შემდეგ მესამე ბურთის გატანა და წინ გასვლა საერთოდ ამ შეხვედრაში. საოცარი გოლი გავიდა, აი განმეორებით ეპიზოდი. თუ ისე კარგად და ერთი შეხებით. აქ ხო, ერთი შეხებით დარტყმა, მარჯვენა ფეხით იდეალური დარტყმა გამოვიდა, მეკარემ ვერ მოახერხა საკუთარი გუნდის გადარჩენა. ბაჭო, 2. არხიბაშვილი არის გოლის ავტორი. მისი გოლით გავიდა წინ ამ შეხვედრაში იბერია, ეს ფეხბურთელის ძლებიდან ჩაერთო ამ შეხვედრაში და ფაქტია ორი გოლი რომელიც გაიტანეს იბერიას ფეხბურთელებმა, ორივე გოლი ძლებიდან შემოსულმა ფეხბურთელებმა გაიტანეს მეორე და მესამე გოლები. ამოცნობას ასეთი უნდა სულების ბურთი დარჩება ბაზისუბანს, გადაცემა წინ არ გამოდის, მაგრამ შეიძლება აქ ბურთის შენარჩუნება. აი ამ მომენტში, ამ სიტუაციაში ბაზისუბანს მოუწევდა აქტიურობა და რამდენად მოახერხებენ ამას, საინტერესოა, ისევ იბერიას ფეხბურთელები არიან. ნახოთ აი ამ შეტევაში როგორ განვითარდება მოვლენები, ჯერჯერობით ბურთი შეინარჩუნეს შავმოროსულიანმა ფეხბურთელებმა. აქ ფეხბურთელი არის დაშავებული იბერიასი და ბაზისუბნის. ია ორივე კარგად იქნება და დაგბომბეს. გაგრძელებს ჩვენ შეხვედრას. 25 წუთში. პირველი ტაიმი ძალიან ხო დაწესებულობა იყო, ორი ბურთი გაიტანა ვაზისუბანმა, მომენტები საკმაოდ რაგულად იყო ხო პირველ ტაიმში. იბერიას ჰქონდა რეალურად კარგი შანსები, რომ ანგარიში მათ გაეცნათ პირველ ნახევარში, მაგრამ ისე მოხდა, რომ ვაზისუბანმა გაიტანა თავისი პირველივე შეტევაში გოლი და მეორე გოლიც მოაყოლეს მალევე სტუმრებმა. პირველი ტაიმი ორი ბურთიანი სხვაობით მოიგო 2-0 ვაზისუბანმა და აი მეორე ნახევარში დასაწყისში მეორე ტაიმის სტარტი არ იყო ისეთი დამაიმედებელი იბერიასთვის. გუნდი ცდილობდა, რა თქმა უნდა, შეტევას მეტოქის ნახევარზე ატარებდა დიდ დროს ბურთთან ერთად, მაგრამ საფეხბურთო მომენტებს ვერ ქმნიდნენ იბერიას მოთამაშეები, სანამ პირველი გოლი არ გავიდოდა და პირველი გოლი გაიტანეს თუ არა მასპინძლებმა, ამის მერევე მალევე მოახერხეს მეორე ბურთის გატანა და შემდეგ უკვე მეორე გოლს მიაყოლეს ეგრევე მესამე, აქ ეს პასი არ უნდა გამოვიდეს წესით, მეკარეს მიუვა ბურთი. მოკლედ, როგორც ვივარაუდე პირველი ტაიმის მიწურულს ვთქვი, რომ მეორე ტაიმი უფრო საინტერესო უნდა გამოვიდეს, ვიდრე ეს პირველი ნახევარი იყოს და აგერ ბატონო 2-0-დან 3-2 გახდა ანგარიში და ამაზე მაგარი რა შეიძლება იყოს, ხო, ის იქნება ამაზე მაგარი, რომ ვაზისუბანი არ გისახლა და 3-3 გახადოს და შემდეგ 4-3 ისევ გავიდეს წინ ამ შეხვედრაში. ესეც შეიძლება მოხდეს, რატომაც არა, მაგრამ იქამდე იქნება სტანდარტული და დარჩებიან იბერიას ფეხბურთელები მარცხენა ფლანგიდან შეტევაში და ვნახოთ აი ამ სტანდარტს როგორ გამოიყენებენ დღევანდელი შეხვედრის მასპინძელი გუნდის ფეხბურთელები. ჩაწოდება საჯარიმო მოედანში, გარედან დგება აქ ბურთი კარის კატეს და იქნება დარტყმა კარიდან, ბურთი დარჩება ვაზისუბანს. მსვლელობა იყო მე მგონი პირდაპირ კარში ბურთის გაშვების კუთხევიდან და არ გამოვიდა რეალურად. მაგრამ ისევ მეკარე ურუსიძე. მეორე ტაიმში ძირითადად ურუსიძეს თამაშში არ მოუწია დათვა, პირველ ტაიმში კომპეტენტური, როდესაც თამაშა პირველ მეკარე რამდენიმე მომენტში გვუღწევდა და მეორე ნახევარში ისმენს მომენტი არ ქონია, მაგრამ აი აქ შეიძლება საკუთეთო მომენტამდე მისვლა, არა, მაინც დარჩება ბურთი ვაზის ზუბალს. ეს პასი არ გამოდის საკარგო წინში და შეიძლება საკუთეთო დაწყება. გრძელდება იბერიასთან მცდელობა, მეტოქის ნახევარზე გადავიდნენ რაც მთავარია იბერიას ფეხბურთელები, მაგრამ ვარდნა იყო ძალიან კარგი და შესანიშნავად ითამაშეს ვაზის ზუბლის ფეხბურთელებმა დაცვაში ამ სიტუაციაში. ეს ჯარიმაა და კარგი სტანდარტული აქვს იბერიას. ლუკა! შეიძლება მოდი! გელი! ჩაწოდება. შეგამაჭო! მერე მასწავლს. შეიძლება დარტყმას უშუალოდ. დისტანცირება რაღაც არა. და მეათე წუთი ჩვენ შეხვედრაში ამასობაში. თბილისის ფუტბოლის ფედერაციის თუ გაიხსენებთ ეს თამაში იბერია ვაზის ზუბალი. 5 წუთი გავიდა უკვე ამ შეხვედრაში. მაჭო! მაჭო! გადმოდით აქე, გადმოდით! ორბენი კარში გაუშვა პირდაპირ ბურთი და მეკარე აფიქსირებს ბურთს მაინც, მაგრამ აქ გაუვარდა ბურთი როგორც ჩანს ვაზის ზუბლის მეკარეს და მეოთხე ბურთი გაიტანა ამ შეხვედრაში იბერიამ 4-2 2 ბურთიანი სხვაობით გავიდა წინ მასპინძელი გუნდი აი ამ შეხვედრაში. ხო ნუ განმეორებასაც გამოჩნდება. დროზე გამოაგდ განმეორებით აი ამ ეპიზოდს კარში შემდეგ ვერ აფიქსირებს, უვარდება ბურთი და თითქმის ცარიელ კარში ახერხებს იბერიას 99 ნომერი გოლის გატანას და მეოთხე ბურთის გატანას თავისი გუნდის რიგებში, თავისი გუნდისთვის. მიხლაძე არის ეს მოთამაშე, რომელმაც მოახერხა და გატანა მეოთხე ბურთი იბერიასთვის 4-2, ორი ბურთის სხვაობით გავიდა იბერია წინ. გამოდის ისე, რომ მეორე ტაიმში გაიტანეს ეს ოთხივე ბურთი იბერიას ფეხბურთელებმა. მეორე ტაიმიც გაცილებით უკეთესია, ანგარიშთან გამომდინარე ისე ჰქონდა ეს ჩანს. ვიდრე ეს იყო პირველ ნახევარში. მიუხედავად იმისა, რომ პირველ ტაიმში არ ტემპერატურას მეორე ტაიმში ოთხი ბურთი გაიტანა იბერიამ. პირველ ტაიმში ჰქონდა მომენტები იბერიას, მაგრამ გოლის გატანა ვერ მოახერხეს პირველ ნახევარში. აქ დაცვაში თამაშის ყურადღებით ფეხბურთელებმა. პირველ ტაიმში ძალიან კარგი იყო ეს დაცვაში, ასევე მეორე ტაიმის პირველ ნახევარში იყო კარგი ეს გუნდი, მაგრამ პირველი გოლი გაუშვეს თუ არა, მალევე მოახერხეს. მეორე და მესამე გოლის გატანა აქ ცვლილება განხორციელდა სტუმართა შემადგენლობაში. ორმა კი ცვლილება განხორციელდა საერთოდ. მესამე ფეხბურთელი ჩაერთო თამაშში. ვაზის ზუბლის რიგებში. ერთი ქორიძეა, რომელიც ჩაერთო ჩვენ შეხვედრაში. ბურთი დარჩება სასაჭველი და ბურთი აუტზე. აი ბიჭები, კაი, ჯიმრებით. ნელა, ნელა მივეჩვევით ერთმანეთს. კაი ბიჭები. საინტერესოა ამ მომენტისათვის იბერიას პოზიციები სატურნირო სპილში, ამაზე პირველ ტაიმში ვისაუბრე არაერთხელ, მაგრამ მაინც შეგახსენებთ, სანამ არაფერი არ ხდება თუ არ მოდიხარ სატურნირო სპილში სიტუაცია იბერია გადის ზედამღების მეექვსე ადგილზე რჩება, ოღონდ 13 ქულა ექნება გუნდს და ასე თუ დასრულდა, რა თქმა უნდა, ეს შეხვედრა. წამოეწევა ერთ ქულაში დინამოს აკადემიას და ორის ადგილოსან გუნდებს შანსი გაუჩნდება ოთხ-ოთხის ბრძოლაში. აქ დაცვაში ითამაშეს კარგად ვაზის ფეხბურთელებმა. მაგრამ საკუთარი საჯარიმო სიახლოვედან ბურთის ამოყვანას ვერ ახერხებენ, საერთოდ დაიკარგა აქ ბურთი, წაიქცა მასპინძელი გუნდის ფეხბურთელი და რაზე დაგვრჩა? არა, 15 მეტრიანი, როგორც ჩანს, ვაზის კარში. ვაფშე არ შეხედე. კი ბატონო, პენალტი არის დანიშნული და 53 წუთისთვის შეიძლება განმეორებით ეპიზოდი. იყო კონტაქტი, მცირედი, რაც საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის, რომ მთავარ არბიტრს 15 მეტრიანი დაენიშნა. 53 წუთის ბოლო შეუძლია იბერიას მეხუთე ბურთის გატანა. გუნდის კაპიტანი განძელაძე არის ბურთთან. არა, განძელაძე პირველ ტაიმში იყო უფრო სწორად კაპიტანი და 5-2 ანგარიში ხდება 5-2. სანდრო! სანდრო, მარკოზ მოვიდა! წაგანია არის ეს მოთამაშე, რომელმაც სანდრი, მოდი! მეხუთე ბურთის გატანა თავისი გუნდისთვის მეორე ნახევარში შემოვიდა და ტაპიკისგან კვლავ გადაიგდა. ძალიან კარგი დარტყმა იყო, მეკარემ ვეღარ მოახერხა რეაგირება ბურთზე და სამბურთიანი სხვაობით გავიდა წინ, ისევ ცვლილებები განხორციელდა თავისუფალ შემოქმედებაში. სამბურთიანი სხვაობით გავიდა წინ მეორე ტაიმში იბერია. ხუთივე ბურთი გაიტანეს მეორე ნახევარში მასპინძლებმა. ამ შეხვედრაში წაგანია ისევ. წაგანია ხა, რა გინდა ხე? კარგა, შემდეგ. აი, გაიბრძოლე რა. მაგა ბურთი გააგორე. სანდრო შვილო, ამ თამაშამდე იბერიას ჰქონდა გატანილი 18 ბურთი, 5 ბურთი გაშლებული საკუთარ კარში და ჯერ ეს თამაში გასაკვირი არ უკვე დასრულდება და რამდენი გოლი ექნება საბოლოოდ გატანილი იბერიას. ფაქტია რომ საკმაოდ ამაღლებს გუნდი ამ შეხვედრაში. მნიშვნელოვან სამ ქულას, რაც ვისაუბრე მე, რაც რას შეცვლის აი ეს სამი ქულა საკრებულოს წრეში. ეს პასი ძლიერია მეკარის უნდა მივებოდეთ ბატონო. 23 გატანილი გოლი დაუგროვდება ამ შეხვედრის შემდეგ თუ ესე დასრულდა. მიე! მაგრაზე კაო! და თამაში 23 გატანილი უფრო მეტი შედი შუაში, შედი შუაში. ცუდი შემდეგი 23 გოლი გაქვს ასევე ბოლოსთვისაც. მეხუთე ადგილზე გუნდს და დინამოს აკადემიას მაგალითად 22. ჩიკო! ჩიკო! დაუძახე რომ მოქცეს სადაც. კარში. ძიბე! უკეთესი სტატისტიკური მაჩვენებელი გატანილი გაშვებულ გოლებში იბერიას ექნება. აკადემიასთან შედარებით, რომელიც მეორე მხარეს. ეკეთება. წაფა, ლაზარე! და მე-15 წუთი ამოიწურა ჩვენ შეხვედრაში გარჩეული. შუაში ვინ არის? რათა გამოჩნდის? ძირითადი დროის ამოწურვამდე და ანგარიში ისეთია, რომ სამი ქულის ამბები გუნდი ამ შეხვედრაში კიკაძე! იცით, რომ კიკა! მარცხენა ერთი გოლი გაიტანოს. ისუდანმა და ცოტათი დაძაბოს თამაში, მაგრამ სამბურთიანი სხვაობაა და ხუთ წუთში ნამდვილად თითქმის შეუძლებელია ამ უმეტესობის შემოწირულობა. მით უმეტეს მეორე ტაიმში იბერია გაცილებით უკეთ ათამაშდა და ერთით პრაქტიკულად ფრაისუდანი არ არის მეორე ნახევარში, ისევ იბერიას ფეხბურთელები ცდილობენ შეტევას და შეიძლება საერთოდ კიდევ ერთი გოლის გატანა ამ შეხვედრაში ჩაწოდება არ გამოდის. დარჩენილი რთულ სიტუაციაში შეინარჩუნეს ბურთი რაც მთავარია იბერიას ფეხბურთელებმა და საკუთარ ჯარიმას მოიგებენ. საერთოდ შეტევაში დაურღვევია თამაშის წესები. რა გაცი შული კარბის ერთი მიეცი შე. ერთით ისევ იბერიას ფეხბურთელები არიან. არ არის ეს გადაცემა ზუსტი. ეს არის ბ ჯგუფის სიტუაცია და მაინც ა ჯგუფსაც რომ გადავხედოთ სანამ არაფერი არ ხდება ჩვენ შეხვედრაში. ა ჯგუფში ძალიან დაძაბულია ოთხეულისთვის ბრძოლა, მეოთხე ადგილისთვის ბრძოლა, მეოთხეზე ერთმანეთის ლექოების აკადემია იტყვება და 10 ქულით იმყოფება მეოთხე პოზიციაზე. ეს ყოველივე მეხუთე ადგილზეა ასევე 10 ქულით ავაზა და მეექვსეზეა 7 ქულით 31 სკოლა. ასევე 7 ქულით მეშვიდე ადგილზეა გოოს. ანუ გოოს წინა ადგილასთან გუნდსაც შეუძლია რეალურად მეოთხე ადგილისთვის იბრძოლოს და იპოვოს კიდევაც აქ არ გამოვიდა ეს შეტევა და შეიძლება კიდევ ერთი გოლის გატანა ისუდის კარში. ამასობაში 58 წუთი დაიწყო ჩვენ შეხვედრაში. 5-2 სამბურთიანი სხვაობით იგებს იბერია ბაზისუდის წინააღმდეგ. კვლავ მასპინძლები ცდილობენ შეტევას დაცვაში. ისე ისე დამაჩერებლად ითამაშეს ბურთის მოგერიებისას სტუმრებმა. კარემ დატოვა კარემ და დაიჭირა კიდევაც ბურთი თავში. გუნდის მეკარემ. საინტერესო არის ის სტატისტიკური მაჩვენებელი, აი მაგალითად ბ ჯგუფში მეექვსე, მეშვიდე და მეთითმე მეხუთე ადგილოსან გუნდებს საკმაოდ ბევრი გოლი აქვს გატანილი და ჯერ ეს მცდელობა შეტევის. წაგანიამ იქვე გააკეთა გადაცემა, რჩება შეტევაში იბერია ისევ წაგანია გუნდის კაპიტანი, ვერ მოახერხა დასარტყმელ პოზიციამდე გასვლა. ხო, რაც შეეხება ა ჯგუფის სიტუაციას, ბ ჯგუფში ამ გუნდებს აქვთ 23 გატანილი ორბის, 18 გატანილი იბერიას და 15 გატანილი ინტერეს აკადემიას, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე ადგილოსან გუნდებს და ა ჯგუფში მეხუთე ადგილოსანს 15 გოლი აქვს გატანილი, რაც ყველაზე მაჩვენებელია. აქ შეტევაში ისევ იბერია და გადაცემა არ გამოდის, კიდევ ერთი მცდელობა აქ პასის გაკეთების, ამჯერადაც არ გამოვიდა, მაგრამ აქ წაიქცა. მასპინძელთა გუნდის ფეხბურთელი საჯარიმოში, ამჯერად ჯარიმა არ ინიშნება, 16 მეტრიანი უფრო მეტად. თუ გამოიტანეს ბურთი არც თუ ისე კარგად, მაინც მოახერხეს შემდეგ ბურთის მოპოვება ვასმის ფეხბურთელებმა. ხოლო დავასრულოთ ჩემი აზრი, მეექვსე ადგილოსანი 35 სკოლას 7 გოლია გატანილი და მეშვიდე ადგილოსანი გოლს 8 გოლი აქვს მომხდარად გატანილი ნომერულად. აი მეშვიდე ადგილოსანი ტენის აკადემიას მეორე ჯგუფში აქვს 15 გატანილი. აქ ერთ თამაში არის სხვაობა, კონკრეტულად 10 თამაში აქვს ნათამაშები ტენის აკადემიას 9 გოლს. ბარემ ბოლო ადგილოსანი გუნდები, ზუსტად გოლდენ აკადემიას ორი ქულა ა ჯგუფში და ბ ჯგუფში ესე არის ვაზის უკან. შეიძლებოდა ამ შეხვედრაში თუ ბოლომდე მიიყვანდა ორ ბურთიან სხვაობას ვაზის უკანი, ქონოდა სამი ქულა როგორ და მაინც დიდი იქნებოდა სხვაობა მეშვიდე ადგილოსანთან შვიდ ქულიანი, მაგრამ ისევ ქულის გარეშე იქნება ამ შეხვედრის შემდეგ ვაზის უბანი ექვსი გატანილი, რვა გატანილი ამ შეხვედრის ჩათვლით და გაშვებული. ჩაწოდება საჯარიმოში. ჩაწოდება გამოვიდა ბარტმა და კიდევ ერთი გოლი გაიტანა იდენმა შეხვედრაში. 59 გოლი დაუპოვდა გაშვებული ამ მომენტისათვის ვაზის უბანს მეათე შეხვედრისთვის. დასრულდა ჩვენ გარეშე წაფიქსირდა 6-2, ოთხ ქულიანი სხვაობით ლიდერია მოიგო. მართლაც მზე ვიყავით თქვენთან ერთად ამ დროის მანძილზე, თბილისის ფედერაციის YouTube არხზე მიდიოდა ეს თამაში და ყველას გექნებათ საშუალება თბილისის ფეხბურთის ფედერაციაზე მიადევნოთ თვალყური გაუშვათ ფეხბურთის თამაშებს. აქამდე გაგემშვიდობებით.